გამარჯობათ ხალხო, მე ვარ შეხო და დღეს მე ვრევ ჩემ ვიდეოს ჩემ მეგობართან ლუკასთან ერთად. გამარჯობა. გამოვიწერეთ ლუკას არხი ტანინო, მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში და მოდით დავიწყოთ თამაში. აქ რა გამოგვიშვითო, გვიშველეთო, ზომბები და ბლა არიანო. ბოდიში ვერ ამოგიშვებთო, იმიტომ რომ ინფექციას ამოიტანთო. ალბათ ზომბი ის არის აპოკალიფსი. წამო. ზელა. Selected somebody to stop the კაროჩე რაღაცა ესე ჩაგკეტესო და დაბლა ზომბები არიანო. ანუ ხალხო აქ რა ხდება, იცი? ამ სუბვეიში, ანუ მეტროში გავრცელდა ინფექცია ზომბები, ანუ ზომბი აპოკალიფსი დაიწყო. და ჩვენ არ გვიღებენ კარებს რო წავიდეთ, იმიტომ რომ თქვენ ინფექციას დიახ და ამიტომ სხვანაირი გზა უნდა გავიგოთ. წამო წამო ნელა. აქ რა წავიდეთ. აი აქ ბილეთები გვჭირდება და ვერ წავალთო ე. აქედან უნდა წავიდეთ. არ ხო მოკლელი, მე მგონი. არ ვიცი. ეს ვინ არის რა? რა არის აბა? მომკლე. კიდე კაი ჩექპოინტზე დავდექი, თორე გამაჩნდა სულ სხვაგან. ნელა გადახტი მე პირველი. როგორც ჩემს ეკრანში შენ გაბაგული ხარ, მე მგონი ინტერნეტი მიჭირავს. კიდევ ნეტა არა. წამო. აქ რა არის? ნელა და ზომბებს შეხე ბიჭო. როგორ დაგვყვებიან? არ ჩავხტი, თორე დაგვერხი. მოვასწარე, წავა. თუ ესე ჩახტა რა მოვა აბა ე ბიჭო. ნახე ბიჭო დახო. ნაწილებად დაშალე საწყალი გუესტი. წამო. აა აქ უნდა ჩავხტი და ჩექპოინტია. Guys, we need to cross this body parts. აი, ამებზე დახტი. ნახეთ. აჰა. ბიჭო, მე დაბლა ჩავედი მაგ თმებზე არ უნდა შეეღო, იმიტომ თმები არაფერია რა. ბლოკი არ არის თმები, ეგრე ვარდები ძირს. აი, აი. ნელა. ნელა. Yes, yes. Checkpoint ეგ. ეხლა აქ უნდა შევიდეთ მე მგონი. დიახ, აქ უნდა შევიდეთ. ეგრე ე მეც მოვ. ანუ ჩვენ არ უნდა შევეხოთ ამ მწვანე ტოქსიკურ რაღაცას. ვირუსი თუ რაღაც არის. ნელა. არა, ბოლოზე, თითქოს ბოლოს. აუ მეც. არა უშავს ხალხო, გადავალთ, ნუ ღელავთ. გადავალეთ 9 საათში. კიდე მოკვდი რა. ეგეთ პატარა რაღაცები რატო არ? არა, ადვილია, ადვილია, პროსტა მე შემეშალა. აი იცი რა რთული აქ თავს არ ტყავ და. აი თავს არ ტყავ ეს. რა პატარა სივრცეა. ვაიმე, შენ გადახვედი? არ მოკვდე. Yes! შემოდი. აქ ჩექპოინტი. ეხა ამეებს არ უნდა შეეხო თორე მოკვდები. This one is a giant zombie arm. I wonder where this came from. Quickly up the emergency stairs. ანუ ეს არის დიდი ზომბის ხელი. ასე ვთქვა და დროზე ადით მაღლაო. ბიჭო, ვირუსია. Checkpoint, checkpoint დადექი. ნელა ვირუსი. ასე მაღლა გელოდები ე? მაღლა რა აქ? ნელა ადვილია ეს. და ავიდით. წინ და გაზღვევ. მე კაჩი. ოი, ოი, ეს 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 ეს. აჰა. აა შევედით. აქ რაღაც მატარებელია, წამო ჩავჯდე და წავიდეთ ვაფშე აქ. გვიშველეთ. ვაი. როგორ მოკვდი? ლოლ! როგორ მოკვდი? მე რა ვიცი რა. შემო რა მალე. ეხლა ამ შავ რაღაცას შევეხედავ. აჰა, ჩავ. ნელა ჩექპოინტზე დადექი. მე არ გადმომატა, აი, გადმომატა. ბიჭო, სულ სისხლები. აქ რთულია ცოტათი. ისე რა. აჰა. ბიჭო, გადახია შუაზე. დაიცადე ორი. ე, რაც სადაც გადამატელეპორტა, ე. ნო, ჩეკპოინტზეც არ დამდგარვარ. დროი ჩემოდი სადღაც. სად უნდა ჩამოვიდე? მე რა ვიცი. ე, ო მე ვაიმე, სად უნდა აი ჩამოვიდი. მე ჩეკპოინტზე არც დამდგარვარ. ნო! ნახე სად ვარ. აა, ისევ აქ ვარ, კაია. გელოზე ვიცი სხვა ყველა. ჩემო აქ. Oh, that's a giant zombie. That is the only way out. ანუ ზომბის პირში უნდა შევიდე? ფუ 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 ფუ. რა მხელა არის ეხე ბიჭო? რაც მთავარია გავალთ კაცო, ღირს. ბიჭო. ბიჭო ფუ ხე მისრიალებს. ეს იმისნაირია, ის ვიღაცა დიდმა კაცმა რო შეგვჭამა მაშინ. ხო. ნელა, ნელა, ნელა. უფ, რთულია. თუ გინდა ამ რაღაცა ლაზერებს შეეხი, არაფერს გიშვებ. ნელა. ნელა, რას გადავრჩი? ამ წავედით. აქ რა არის? ხერხემალი თუ რა არის? ნელა, ნელა, ნელა. აი, მოგვჭი. აი ეს ადვილია, რატომ მოკვდი კაცო? გადავედი, გელოდები აქ. შემდეგში მე ვის ეს უნდა გავაკეთოთ, გადავხედე და. აუ, ეს ეს აქ არის გამოცნობა და ხო ეს როგორც უნდა გამოვიდე. კი, მე ვიცი, დაიცა? მაუსი უნდა ეს არის მარჯვენა, მარცხენა. რომელშიც გაძვერება? მარცხენაა, მარჯვენა, მარჯვენაა. არა, აჰა ეს. ეს არა, ეს არა, ეს. თუ გაგიждდებათ კითხვა თუ რას ვაკეთებთ, ესე იგი ეს არის როცა ესეთი რაღაცეებია, სამი ან ოთხი რა უნდა გამოიცნო რომელზეც გადახვიდე, ესე კამერა დაბლა უნდა ჩასწიო და რომელიც დაბლა არ ჩავა და მწვანეზე დარჩება, ანუ ეგ არის და რომელიც დაბლა ჩავა, ესე იგი ეგ ტყუილია, ეგ არ უნდა გადახვიდე მალე. მე არ მატელეპორტებს, აი გადამატელეპორტე. წამ. მეც. აქ უნდა ავიდეთ, ხო? დაიცა, ეხლა რა გავ მე უი. იარე. ნელა, ნელა, ნელა. ნელა. ავედი. მეც. Look at those wall climbing zombies I will touch that green slime. ფუ. ფუ. ესე რომ ვთქვათ, მაგალითად ის გარე თამაშია. რაღაც მომენტებში. ეს გაგვიხსნეს? აი ეს ხო მეორე ის გასასვლელია და? ხო ის რა გვეუბნებოდა. რაღაცა მანქანა გააჩინეთო და გავიდეთ ამ აუ რა მაგარია, ყველაზე მაგარი ომი, მანქანაც კი არის, ე. შეხე? ორიანია თუ ერთიანი? ერთიანი, ნუ შენც დასპავნე. გაიცი ზუსტად წინ. ე არა! ე კარგი რა, დამელოდე ახლე არ უნდა გავჩნდე, ე. აუ რა სწრაფი მანქანაა, იცი? დამელოდე. აა შენ ცოტა იქით გვერდით გადი, გაიგე, ცოტა გვერდით გადი. წინ კი არა, გვერდით, ძადნი და უკან. ძადნი და გვერდი, გვერდი, გვერდი. ნახე! აა მოდი რა კაცო რა. დაიცა წა ვი და გადავართ. უკვე შენ გზა დამიფარე და. აი აქ ვარ, გელოდები. გაიცა. ეხლა იმედი აღარ ჩავართ. რა ნა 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 ნახე რა, მეზიზღება. ძალიან სწრაფი მანქანა არის. ვაიმე! ზომბებს არ უნდა დავეჯახო, დავეჯახე ზომბს, ეგრე ვერ გამაცვლა. მე დავა ერთად წავიდეთ რა. გადი ბიჭო, ეგრე ჩაიჭე. ეგრე. პირველი მე წავალ რა. წავედით. აუ რა ქნა? გადავრჩი მაინც. დაიცა. მაინც. აუ ძალიან სწრაფი მანქანაა და რთული. აუ მეც მოვკვდი. ეს რაღაცა ძნელი ტური ჩანს. ბოდიშით მეგობრებო რომ შევასტოპე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი მოვუნდი გადმოსვლას და ძლივს გადმოვედი. აი უკვე ფინალში ვარ და ძალიან ძლივს დავხურეთ, ესე რომ ვთქვათ. დაგემშვიდობებით ახლა იმედია მოგეწონათ ვიდეო, მადლობათ რომ ვიდეოს უყურეთ და გამოიწერეთ ლუკას არხი. ნახვამდის. ნახვამდის.